უმაღლესი საბჭოს უფლებამოსილების ცნობის შემდეგ დღის წესრიგში რეგიონის მთავრობის დაკომპლექტების საკითხი დადგება. პროცედურები ასეთია. საქართველოს პრეზიდენტი საქართველოს მთავრობის წინასწარი თანხმობით უმაღლეს საბჭოს აჭარის მთავრობის თავმჯდომარის კანდიდატურას დასამტკიცებლად 10 დღის ვადაში წარუდგენს. მთავრობის თავმჯდომარე დამტკიცებულად ჩაითვლება, თუ მას მხარს უმაღლესი საბჭოს სრული შემადგენლობის 9-ზე მეტი დაუჭერს. თუ საკანონმდებლო ორგანო არ დაამტკიცებს კანდიდატურას, საქართველოს პრეზიდენტი უფლებამოსილია იგივე ან სხვა კანდიდატურა უმაღლეს საბჭოს დასამტკიცებლად კვლავ 10 დღის ვადაში წარუდგინოს. თუ რეგიონის საკანონმდებლო ორგანო ზედიზედ ორჯერ არ დაამტკიცა მთავრობის თავმჯდომარის კანდიდატურა, საქართველოს პრეზიდენტი უფლებამოსილია დაითხოვოს უმაღლესი საბჭო. თავის მხრივ მთავრობის თავმჯდომარე კი დამტკიცებიდან 10 დღის ვადაში რეგიონის საკანონმდებლო ორგანოს მთავრობის ახალ შემადგენლობას წარუდგენს. საქართველოს პრეზიდენტი შესაბამისი კონტრასიგნალის საფუძველზე უმაღლეს საბჭოს წარუდგენს აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს, რომელსაც შესაბამის 10 დღის ვადაში კენჭისყრის უმაღლეს საბჭო და დაამტკიცებს. დაამტკიცების შემთხვევაში შემდეგ 10 დღის ვადაში მთავრობის თავმჯდომარე წარუდგენს უკვე მთავრობის შემადგენლობას უმაღლეს საბჭოს დასამტკიცებლად.